ამ ქვეყანაში თავგადასავლის მაძიებელი თუ მოვათ, რომ ინვესტორს აქ რა უნდა. ეს განცხადება რამდენიმე დღის იმენაშენთ ასოციაციის ხელმძღვანელმა ირაკლი როსტომაშვილმა გააკეთა. მისი თქმით, არსებული რეალობის გათვალისწინებით უცხო ქვეყნის მოქალაქეებს აქ ფულის ჩადება დიდი ხანია აღარ უნდათ. სწორედ ირაკლი როსტომაშვილი გვიერთდება პირდაპირ ერთეში. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, მიღმა პანდემიისა დრამატულად შემცირებული ინვესტიციების მთავარი მიზეზი თქვენი შეფასებით რა არის, რატომ დაკარგა საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობა? იცი, ძალიან მარტივი არის. ინვესტორი ეძებს შვიდ გარემოს, პროგნოზირებად გარემოს. მე ყოველთვის ვცდილობ აღნიშნო და ხაზე გაუსვა, რომ ინვესტორი არ არის თქვა რაღაცა გასაცდელი ადამიანი, ის არის ჭკვიანი, ის არის ბიზნესმენი, რომელმაც თავის ქვეყანაში ეშოვა ფული და ცდილობს ეხლა თქვა რაღაცა გაზარდოს თავის ბიზნესი და ნუ ის როგორც წესი არის ადეკვატური, ჭკვიანი, გამოცდილი ადამიანი, ხო, ეს ტიპიური ინვესტორი როგორიც არის. და საერთოდ მე ჩემი პრაქტიკის მანძილზე რამდენიმე უცხოელ ინვესტორთან მქონია საქმე, ჩვენი შეთავაზების და ჩვენი თქვა რაღაცა კონკრეტული პროექტების განხილვის მერე ინვესტორები ძალიან აქტიურად ესაუბრებიან ხოლმე თავიანთი ქვეყნის საელჩოებს, რომელიც თავის პირდაპირ ფუნქცია არის ამ საელჩოების თქვა შესაბამის სამსახურები და მიღებენ ინფორმაციას. და ჩემი განცდით, აი პირველივე თქვა ინტერაქტივით თავის საელჩოსთან თავდება ხოლმე აი ეს ოცნებები საქართველოში ინვესტიციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ინვესტორი ისე ვთქვათ წარმოედგინეთ, აი ნებისმიერი ადამიანი, რომელიც თავის კაპიტალს ვთქვათ სადღაც უნდა დააბადოს, ხო, იმას რაღაცა მოლოდინი ხო უნდა ქონდეს, აი ვთქვათ თან მით უმეტეს დეველოპერული სექტორი, სამშენებლო სექტორი, ეს არის შედეგს იძლევა 2-3 წლის მერე, ხო, აი ვინმე ვთქვათ შუათყოფილი იტყვის 3 წლის მერე საქართველოში რა სიტუაცია იქნება, ან ლარი რა კურსი ეკნება ლარს, ან თქვა თაი მსგავსი რაც ბიზნეს შეეხება. ეხლა იცით როგორ არის, ინვესტორი თქვა ბევრი ოპონენტი მეუბნება, რომ რაღაცა ქვეყნებია სადაც დებენ და მიდიან და ბევრად უარესი მდგომარეობა არის. Ну ჯერ მართალი გითხრათ, ეგეთი ქვეყნები მე არ ვიცი, მაგრამ სადაც მსგავსი რაღაც ხორცლდება, თვითონ იმ ქვეყნის მთავრობები ცდილობენ, რომ თქვა კი ბატონო რაღაც არასტაბილური მდგომარეობა, მაგრამ რაღაცა პირობებით თქვათ გადაფარული. ეს მინდოდა ბატონო, რომ აი უკრაინაში შეიძლება უკრაინაში გეტყვით, რომ 7%-ამდე შეამცირეს ტურიზმის დამატებითი ღირებულების გადასახადი. კი, დღგ-ის ნაწილში იქნება. აქვს კი, მოქნილი. ხო, ანუ რაღაცა პირობები უნდა შეეცვალოს და თუ არაფერი არ გავაკეთეთ, მარტო დაძაბულობა, მარტო პოლიტიკური არასტაბილურობა, მარტო ფინანსური არასტაბილურობა, ნუ რატომ უნდა ინვესტორი? დიახ, ეს მინდოდა მეკითხა, რომ შეიძლება ქვეყანაში, ქვეყნის წინაშე იყოს მათ შორის ლოკალური და გლობალური გამოწვევების, მაგრამ ამ შემთხვევაში მთავარი ალბათ როგორ მოქმედებს მთავრობა, ხო, მართველი ძალა, რომელიც ამ პროცესებს წესს უნდა მართავდეს. ხო, აი ეს დღის ის როგორ არის? ხო. თუ შეიძლება რა. ჩემი პოზიცია ამ შემთხვევაში, იცით, მე არა მარტო მთავრობაზე და მართო ძალას, საერთოდ პოლიტიკურ თქვათ სპექტრზე მაქვს საუბარი, იმიტომ რომ მე დღეს მეჩვენება როგორც თქვათ, აი ჩვეულებრივ მოქალაქეს, რიგით მოქალაქეს, რომ თავრობა და ოპოზიცია ერთმანეთს ეჯიბრებიან რაღაცა უფრო ცუდი რაღაცა კონკრეტულ პროექტებზე, კონკრეტულ თემაზე. ხო შეიძლება თქვათ რაღაც საკითხები იყოს განხილვა, ან რაღაცა გამოვაცხადოთ ღია რაღაცა რო პროექტების შეთავაზება, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად დეველოპერთა ჩვენი ასოციაცია მზად ვართ კონკრეტული პროექტები შევთავაზოთ და ვიმჟელოთ რა მე მაგაზე რა. ხო ჩვენი ქვეყანა არის, ხო? არ თავრობის ქვეყანაა და არ ოპოზიციის ქვეყანაა და ხა იცით როგორ არის, ჩემთვის ძალიან ცუდი სათქმელიცაა და საერთოდ აი ეგეთი სიტუაცია ყოფილა, რომ ვერ გაიყვეს რა ჩემი ქვეყანა ამ თავრობამ და ოპოზიციამ და ძალიან არ შეამუნებს მე ეს რა. სადამდე შეიძლება მივიდეს ეს პროცესი, როცა საუბრობთ ინვესტიციებზე, მათ შორის მნიშვნელოვანია სტაბილურობისთვის იგივე ეროვნული ვალუტის, ხო? ანუ გარკვეული დროც არ არის ბევრი, რომ იცით როგორ არის, სანამ თავის საქმეს არ გააკეთებენ პროფესიონალები რა. აი ხო გეუბნებით რა, ხა ამას წინათ მე უსმენდი იმას, რა ქვია, ფინანსური მიმართულები თქვა, რომ ჩვენ ინფლაციის დონე უნდა შეინარჩუნოს ეროვნული ბანკა და ეგა ამ თავარი და ინფლაციის დონე შეინარჩუნების თქვა თურქეთში კი ბატონო ლირა დავარდა, მაგრამ ინფლაციის დონე შეინარჩუნეს, იმიტომ რომ ადგილობრივ წარმოებას უწყობენ ხელს.
Anu ragatsa erti natsellis ragatsa ro gaugiat da marto ert mimartulebas ro imashobian. Turketi New York Egiptidan arkidulobs da imas rakuia. Chinatidan khaps. Anu adgilobori miratsvelobas unda sheetskhos keli chven tu gvinda ro inflatsiis done chevinarchunot elementaruli ragatsaebia ra. Anu kho geunebit ra amas chirdeba chemi azret gamustili adamiane. Me shtabajdebam cheba ro ki batono sheleba zogs ragats ganatkhleba miqebuli ak, maram meuze amas ver vitqvi. Magram, ait mem gor gantsda mak khomde ro tavisi khelit ursmanni aram chachedebuli. Mosmendelis aketkhuli ragats mara gamustileba da ragats gaketebuli sakmets kho autsilebeli ari. Ora zogs ukan ragatsa gamustileba kho unda khondes adamiats. Khoeqnis ragatsa pretenzia ro akt khome ro ragatsa egeti gadatsqvetilebebi miiu. Ратно ракли вин შეიძლება პოტენციურად განვიხილოთ ინვესტორად ვინ შეიძლება შემოვიდეს საქართველოში რომ იმუშაოს ამ შემთხვევაში ეკონომიკის ამისტრომთორო ვინ შეიძლება იყოს ვერ გეტყვით მე გაიცეთ აი თქვენ ეხა ციფრები თქვით რომ 50%-ით შემცირდა ინვესტიციები საქართველოში აი მე გთხოვთ რომ თქვენ მოიძიოთ 2020 წელს ახ პანდემია ცხადია უზარმაზარი როლი შეასრულა ეხა მაგის თქვა თუ არ ყოფა არ შეიძლება მაგრამ მე გეტყვით რომ 2020 წელს პრაქტიკულად ინვესტიცია არ განხორციელდა ორ წელს შემცირება ეს არის დაწყებული ინვესტიციების რაღაცა მიმთავრების ხო არა რეინვესტირება უფრო 60 მილიონი იყო რეინვესტირების მაჩვენებელი ანუ ამ ინვესტიციებში FDI-ში მთლიანად 2020 წელს ანუ ხო გეუნოთ თვითონ ინვესტიციებს ჩვენ თუ ვიძახით ახალ დაკონტრაქტებს ვთქვათ ახალი საერთოდ არ იქნება უკვე დიახ ამ შემთხვევაში აი ხო და ამიტომ ვიკითხობ რომ ვინ შეიძლება რომ ვემუშაოთ ამ ფონზე თქვენ ახსენეთ რომ აი თავ გადასავლების მაძიებელი თუ შემოვა ხო და რავი არიან ეგეთი ინვესტორები რომელიც თავ გადასავალს ეძებს არ ვიცი იცით ეხა ეგეთი რაღაც ექსტრემალური ინვესტიცია რაღაცა ეგეთი ახალი თუ შეიძლება გამოვიდეს ეხა მე მართალი გითხრათ ხო გეუნოთ მე თქვათ რაღაც შეხვედრები მქონდა და ვაგრძელებ თქვათ ნუ ჯერჯერობით ნუ პარლამენტის კომიტეტების დონეზე და რაღაც საბუ ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა პირდაპირ გეტყვით რა ერთ-ერთ კომიტეტის თავმჯდომარესთან გრძელდება ეს შეხვედრები იქნება და რაღაცა ხო გეუნებით ჩემი პოზიცია არის რომ ჩვენ მიმჟელოთ კონკრეტულ პროექტებზე აი კონკრეტულ რაღაცა თქვა სქემაზე აი მარტივად რომ გითხრათ აი ჩვენ ხო ძალიან მაგრები ვართ რაღაც ადგილგრძელოების თქმაში და რაღაც კეთილსურულებში და რაღაც აი შემდეგ ეტაპზე რომ გადავიდეთ იმ ადგილგრძელოებს რომ ვადები ბიუჯეტი ხა ცოტა ნახევრად ხუმრობით მაგრამ რაღაცა რეალურისკენ წავიყვანოთ ხო ეს კეთილსურულებს რაღაცა მიუწეროთ რომ ეს უნდა განხორციელდეს 2021-25 წლების პერიოდში ამის ბიუჯეტი არის ამდენი ამდის რესურსი ჭირდება თქვა რაღაც ადამიანს რაღაც რა ეს ადგილგრძელო უკვე ბიზნეს გეგმათ გადავაქციოთ რა არ შეიძლება რა ესეთ კეთილსურვილების და შეძახილების და გაუმარჯოს ძახილით და 30 წელი ხო აი წრეზე ვტრიალებთ კონკრეტული პროექტები განვიხილოთ კონკრეტულ პროექტებზე ვიკამათოთ მე მართლა პირდაპირ გეტყვით რომ მე საზოგადოებისთვის აი მომავალი მთავრობა ვინ უნდა იყოს და მომავალი პარლამენტი ვინ უნდა იყოს სწორედ აი მსგავსი პროექტების განხილვაში იმას იზამ გამოიკვეთება კონკრეტულ საქმეზე კონკრეტული რაღაც რომელიც ციფრებით იქნება მარტო იმითი კი არა რომ მე დენ შევამციერებ და მე იმას ჰიდროელექტროსადგურს არავაშენებ ან ავაშენებ ან რაღაცა კონკრეტული ციფრებით კონკრეტული იმებით და ხალხი ძალიან ჭკვიანია ჩვენ ქვეყანაში და ყველაფერს კარგად ხედავს და უფრო მეტი გაკეთებულსაც კარგად ხედავს ანუ ვიღაც ადამიანი რომელიც ერთხელ თქვა და გაკეთდა და გაამართლა მეორე გაკეთდა და გაამართლა მესამე გაკეთდა და მადლობა, სამწუხაროდ მეტი დრო არ არის. ირაკლი როსტომაშვილი იყო ჩვენი სტუმარი მენეჯმენტ ასოციაციის ხელმძღვანელი.